ახალი სიცოცხლე, ასე ქვია მეორე ვიდეო რგოლს და ძირითადი იდეა, ანუ საიდან გაჩნდა, როგორ ჩამოყალიბდა და რამ განაპირობა საერთოდ ამ კლიპის და ამ სიმღერის ჩაწერა, გადაღება? ის კლიპი, პირველი კლიპი რო გაეშვა და ანუ ნახა ფართო მაყურებელმა და ნახეს, ამის მერე ესე იგი ესე ვუყურებთ პირდაპირ ეთერში მაყურებელს. ამის მერე ესე იგი, რა ვიცი, დიდი, აი რა უნდა მემღერა თვით შემომთავაზეს საპატრიარქოში, რა უნდა მემღერა, ამის მერე უნდა მემღერა, რა თქმა უნდა სიმღერა და წამოვიდა, ეს იყო იდეის ავტორი არის თვით ირაკლი ლომსაძე, რეჟისორი ამ კლიპის, ხო და რა ვიცი, ავტორი კიდე სიმღერის და ტექსტის და მუსიკის ავტორი არის მარი მირველაშვილი. არის სიმღერა, ანუ პირდაპირ ვიტყვი ესე და გაჭირდათ აბორტის საწინააღმდეგო სიმღერა, რომ აბორტი არ უნდა გაკეთდეს. მე მგონი რომ ეს სიმღერა არ არის არსად გაჟღერებული და მე არ მომისმენია მაგალითად. ნამდვილად არა, ეს არ არის პირდაპირ არის ეს ამოსახული არ არის ნაჩვენები, მაგრამ არის ისეთი აი მოქმედებები, რომელიც ჩვენ გვაძლევს იმის მიხვედრის უფლებას, რომ აბორტის საწინააღმდეგო სიმღერაა და არ უნდა შეწყდეს სიცოცხლე. სიცოცხლე გრძელდება. და აქ რა ვიცი ხო ეს უნდა გაგრძელდეს. და ამ კლიპით დავეხმარებით იმედია ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც შეიძლებაც და რაიმე ესე ზღვარზეა. და მინდა ვთხოვო მაყურებელს, რომ მთელი გულდასმით რომ მოусმენთ, როგორ ტირის ბავშვი მუცელში და როგორ ეხვეწება, რომ აი მიაწვდომოს. ანუ ყველაფერი ქრონოლოგიურად არის ასახული კლიპში, როგორც ასახულია, ხო, რა თქმა უნდა, ახლა იქ არ არის დეტალებში ისე მოცემული, მაგრამ იქ ნახავთ როგორ არის. პატრიარქის ლოცვა კურთხევით. რა თქმა უნდა, აქ მონაწილეობს კიდე ნახავთ მამა ადამი, რომელიც მისგან მაქვს ლოცვა კურთხევა მაქვს მიღებული და ალბათ სამომავლოდ და ძალიან ბევრი ცნობადი სახეც აღმოვაჩინეთ კლიპში. ცნობადი სახეები არიან, რა თქმა უნდა, შეგ თქვენ ნახავთ ალბათ და ნახავთ ამასაც. ხო და ეხლა ძალიან მალე თვით პატრიარქი ნახავს ამ კლიპს და რა თქმა უნდა მექნება მასთან შეხვედრა. არ ხარ, სიყვარულის ლამაზ სუნთებს. დაგიბრუნდით ძვირფასებო ისევ და ისევ, იმედია ისიამოვნეთ, მოგეწონათ კლიპი, სიმღერა და ეს არაჩვეულებრივი ადამიანი კვლავ გაგაცნობთ, ვინც ეხლა შემოგვიერთდა, თეონა ცეცხლაძე, ამ სიმღერის, ამ კლიპის მთავარი მონაწილე, მთავარი პერსონაჟი, სულის ჩამდგმელი და ხორცს შემსხმელი, ესე ვიტყოდი. მოდით გადავიდეთ პირდაპირ SMS გზავნილებზე, ვნახოთ მაყურებელმა როგორი შეფასება გაუკეთა კლიპს. ფანტასტიკური სიმღერა იყო, ძალიან მომეწონა, მოვიხიბლე კლიპით. გთხოვთ, კიდევ გადაიღოთ და დაგვატკბოთ. ესე იგი დაგვატკბოთო და რას ეტყვი მაყურებელს, ესე იგი გადაიღებ სამომავლოდ? რა თქმა უნდა, უკვე დაწყებულიც მაქვს გადაღება. და მაყურებელს კვლავ შევახსენებ, ეს იყო ექსკლუზიურად გაშვებული კლიპი, ახალი სიცოცხლე, ესე ქვია, იმედია ისიამოვნეთ, მოგეწონათ, გავაგრძელებ მე SMS გზავნილების წაკითხვას. ძალიან მაგარი სიმღერა იყო, მაგრად მომეწონა, შენ გაიხარე თეო, ნატა და ბაჩო SMS-ის ავტორით, შენი მისამართით იყო. დიდი მადლობა. კლიპი და ტექსტი კარგია, ვოკალიც ფანტასტიკური. წარმატებებს გისურვებო. მადლობ. რა ლამაზები ხართ და საყვარელებიო, უკვე შემიყვარდითო, აი მაყურებელს შეუყვარდი უკვე. აი კვლავ თქვენი მისამართით, ფანტასტიკური ადამიანია, არაჩვეულებრივად გამოიყურება, წარმატებებს გისურვებთ, აბა თქვენ იცით, და სულ გადაგიღოთ ახალი კლიპები და მოგეწოდებინოთ ჩვენთვისო. დიდი მადლობა. გამარჯობათ, თეო, მივესალმები თქვენ სტუმარს, თეონას, ძალიან მომეწონა თქვენი კლიპი, გამახსენდა ვარძიაში გატარებული დრო ბათუმიდან, ნანული და ხათუნა გეფერებით. მადლობ. წაიკითხეთ სწორად SMS-ი და მერე ჩემი სწორედ პატივისცემით დამსახურებული არტისტი, რეჟისორი შალვა ზვიადაური. შალვა, მოგწერეთ კვლავ და შეცდომით კი არა და კორექტივების გარეშე წავაკითხავთ, უპრობლემოდ არ არის პრობლემა, მე დღეს არ მისწავლია კითხვა, გაიხარეთ. პრივატ ძალიან მშვენიერები ხართ ორივე, ძალიან მაგარი სიმღერებია, იმედია მთელი საქართველო ისე აღფრთოვანდება თქვენი სიმღერით და ნამღერით, როგორც ჩვენ წარმატებები. გუმბათიდან გვწერდნენ ამ ვიდეო რგოლ, SMS გზავნილს რა ვიდეო რგოლს. აი თქვენი მისამართით ისევ ფანტასტიკურად გამოიყურება არაჩვეულებრივი ადამიანი, წარმატებებს ვუსურვებთ, სულ უფრო მაღლა და მაღლა ევლოსო. და ბოლო SMS-ები, ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან მომეწონაო და ისევ და ისევ წარმატებები. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა თეონა, დაგემშვიდობებათ ეხლა, დაემშვიდობ მაყურებელს. სამწუხაროდ დროა მოგვეწურა თეონასთან. დიდი მადლობა, კარგად იყავით, დიდი მადლობა ეთერში მოწვევისთვის. გაიხარეთ. ასევე ყველაფერს კარგს გისურვებ და რა ვიცი, იმედია რომ დიდი ინტერესით მოусმენს ამას მაყურებელი, ჩემი ერთადერთი თხოვნა ეს არის, რომ კარგად აღიქვამს იმ სიტყვებს, რაც არის ამ სიმღერაში და დანარჩენი კიდე რა ვიცი, აბა. მე პირადად ძალიან მომეწონა თქვენი ნამღერი, შესანიშნავი კლიპია და დარწმუნებული ვარ მაყურებელი აიტაცებს, ალღო არ მატყუებს, ფანტასტიკური ნამღერია და ეს ნიჭი აუცილებლად დასაფასებელია ჩვენი უანგარო აპლოდისმენტებით. გაიხარეთ, მე თეონა დაგემშვიდობებათ, მაგრამ მე მუსიკალური პაუზის შემდეგ დაგებრუნდებით, ასე რომ არ მოიწყინოთ და რაც მთავარია არ გადარჩათ დროებით. კარგად იყავით, დიდი მადლობა.